ანგარიშო აღებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან კონდეს პასუხები. ჩვენი უფლებაა ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათ ძალა უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ გვეღოდებით გულახდილ პასუხს. პირდაპირ საუბარი ეკატერინეს თემაზე, მაესტროზე. საღამოშიდობისა თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. დღეს ამერიკის სახელმწიფო მდივანი საქართველო-ამერიკის სტრატეგიული ქარტის ხდომაზე საქართველოში წარმატებულ დემოკრატიულ რეფორმებსა და ავღანეთში ქართულ მისიაზე საუბრობდა. დასავლეთი იმედოვნებს, რომ 2012-13 წლების არჩევნები არათუ დააკმაყოფილებს, არამედ გადააჭარბებს საერთაშორისო სტანდარტებს. თუმცა პარალელურად გამოსაძიებელია დარღვევები, რომლებსაც შესაძლოა მაისის არჩევნების დროს ქონოდა ადგილი. არჩევნებისთვის ქვეყნის შიგნითაც უკვე ემზადებიან. პოლიტიკური პარტიების ერთი ნაწილი საარჩევნო გარემოს გაჯანსაღებაზე ზრუნავს. ლეიბორისტები ამ პროცესს ემიჯნებიან. ნინო ბურჯანძის პოლიტიკური ძალა საარჩევნო გარემოზე მზრუნველებს ხელისუფლებასთან ალიანსში ადანაშაულებს. ხელისუფლება კი თავის მხრივ ოპოზიციას ულტიმატუმის ენით საუბარს არ ურჩევს. ამ თემებზე დღეს თავისუფალი დემოკრატების ლიდერთან ირაკლი ალასანიასთან ვისაუბრებთ. გადაცემის მეორე ნაწილში კი ჩვენი სტუმარი საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა, განსახლებისა და ლტოლვილთა მინისტრი კობა სუბელიანი იქნება. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია ირაკლი ალასანია, ბატონო ირაკლი, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. აღმოჩნდება. დღეს ჰილარი კლინტონმა ძირითადად დადებითად შეაფასა საქართველოში ჩატარებული და მიმდინარე რეფორმები და ასევე ამ რეფორმების პერსპექტივები. თუმცა, როდესაც ის არჩევნებზე საუბრობდა, მან ასევე გაიხსენა მაისის ადგილობრივი არჩევნები და თქვა, რომ გამოძიებული უნდა იქნეს ის ფაქტები, რომლებსაც შესაძლოა ქონოდა ადგილი ადგილობრივი არჩევნების დროს. ბატონო ირაკლი, უკვე ასე ვთქვათ, დადებული ეუთოს საბოლოო დასკვნა. რაღა დროს რაიმე გამოძიებაზეა საუბარი? რას გულისხმობდა თქვენი აზრით ჰილარი კლინტონი? აქ საუბარი არის სწორედ იმ გარემოზე, იმ ტრულ გარემოზე, ოპოზიციური ძალებისთვის, არა არათარაბარ გარემოზე, რომელიც შექმნილი იყო ქვეყანაში გასული არჩევნების პერიოდში, რომ სწორედ ეს დარღვევები, ეს უსამართლობა იყოს აღმოფხვრილი, ანუ გამოძიება აქ გულისხმობს იმას, რომ გათვალისწინებული იყოს ყველა ხარვეზი, რაც ჰქონდა ამ არჩევნებს და მომავალი არჩევნები, როგორც აღინიშნა 12-13 წლის არჩევნები, ჩატარდეს დემოკრატიულად. ეს მითითება ხელისუფლების მიმართ თქვენი აზრით? ეს არის ამერიკის მიდგომა, ამერიკის შეერთებული შტატების მიდგომა პარტნიორ ქვეყნის მიმართ და განსაკუთრებით, როდესაც საუბარი ეხება ჩვენი თანამშრომლობის, სტრატეგიული თანამშრომლობის ქარტის განხილვას, ეს არის კონკრეტული მიმართულება. და ჩვენი საქმიანობა იმ ოპოზიციური პოლიტიკური ძალების, ვინც ერთად შეუქმნით ის ხედვა საერთო ასე ვთქვათ, საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების, ამ ზურგს უმყარებს სწორედ საერთაშორისო თანამეგობრობის სრული მხარდაჭერა. და დღეს გალტონი კლინტონის ეს განცხადება კიდევ ერთი დადასტურებაა იმის, რომ ქართულ-ამერიკული ურთიერთობების მომავალი დაფუძნებული იქნება იმაზე, რამდენად დემოკრატიულად ჩაატარებს მომავალ არჩევნებს საქართველო. აქ არ არის საუბარი მხოლოდ ხელისუფლებაზე, აქ საზოგადოებაზეც არის საუბარი. კლინტონმა ის ახსენა, რომ 2012-2013 წლის არჩევნები უნდა იყოს მაგალითი არა თუ ევროპული და დასავლური სტანდარტების შესრულების, არამედ უნდა გადააჭარბოს კიდეც მათ დემოკრატიის თვალსაზრისით. თქვენი აზრით, განცხადება გამოძიების, ანუ თქვენი ინტერპრეტაციით იმ სიტუაციის შესწავლის შესახებ, რომელიც არ უწყობს ხელს კონკურენტუნარიან არჩევნებს, ასევე განცხადება იმის შესახებ, რომ მომავალი არჩევნები უნდა იყოს ძალიან დადებითი მაგალითი, საკმარისია იმისთვის, რომ ხელისუფლებამ გამოიჩინოს პოლიტიკური ნება და ჩაატაროს მართლაობიექტური არჩევნები? დასავლეთის მითითები რამდენ შეიძლება გათვალისწინებდეს? მინდა რომ გავამახვილო იმაზე, რომ როდესაც საუბრობენ არჩევნების და დემოკრატიულობის სტანდარტებზე ამერიკული შეერთებული შტატების წარმომადგენლები და განსაკუთრებით ხას უსვამენ 12-13 წელს, ეს ნიშნავს იმას, რომ დემოკრატია რეალურად შემდგარად მაშინ იქნება, იქთვლება ქვეყანაში, როდესაც ხდება დემოკრატიული არჩევნები, ხელისუფლების სვლა, რაც არ მომხდარა საქართველოში ბოლო 20 წლის განმავლობაში. და ამიტომაც აქ საუბარი არის სწორედ ხელისუფლების შეცვლაზე. შეცვლისთვის აუცილებელია პირველ რიგში თლიანად შეიცვალოს თვისობრივად საარჩევნო გარემო. ხა რა გვაძლევს იმის ოპტიმიზმს, იმ რვა პარტიას, პოლიტიკურ ორგანიზაციას, ვინც
ერთად ჩამოვყალიბდით, შეუქმნით ის ხედვა, რომელიც წარუდგინეთ საზოგადოებას, სულ რაღაც ერთ კვირაში გვაქვს შეხვედრა საერთაშორისო ყველა დიპლომატიურ წარმომადგენლობასთან და ძალიან მალე იმედი მაქვს დაიწყება მოლაპარაკებები ხელისუფლებასთან. მაძლევს იმედს სწორედ ის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის ნება და საზოგადოების ნება და მათ შორის ჩვენ წარმოვადგენთ ნაწილს იმ საზოგადოების არის ერთიანი. რაც შეეხება ხელისუფლებას. ხელისუფლება მართლაც მათთვის, მე ვიტყოდი, დიდი გადაწყვეტილების წინაშე დგას. ან რეალურად დაიწყოს მოლაპარაკება ოპოზიციურ ძალებთან, საზოგადოებასთან იმისთვის, რომ გაჩნდეს შესაძლებლობა ჩავატაროთ ჩვენს ქვეყანაში დემოკრატიული არჩევნები, არჩევნები, რომელიც გარანტირებულად მისცემს თითოეულ მოქალაქეს ღმერთისგან და კონსტიტუციისგან მინიჭებული უფლების რეალიზაციას. ეს არის მისი გადაწყვეტილება და ნება, რომ აირჩიოს. ამ შემთხვევაში თვითონ ხელისუფლებაც და მთელი საზოგადოებაც დარწმუნებული ვარ ამაში და მთელი საქართველო, რა თქმა უნდა, იქნება რეალურად წარმატებული ქვეყნის მაგალითის მიმცემი. თუმცა ბატონო ირაკლი, ვიდრე ზეწოლაზე რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატების მხრიდან, არანაირი ზეწოლა პირდაპირ არ იქნება. ეს არის ჩვენის გასაკეთებელი. ეს არის ქართული საზოგადოების გასაკეთებელი და ეს არის ქართული ოპოზიციის და ხელისუფლების მოლაპარაკების შედეგზე დამოკიდებული. ამერიკის შეერთებულ შტატებში გარანტირებულად ხარს უჭერს ამ პროცესს და მათ უნდათ რომ დაინახოს საქართველოს ამერიკის ურთიერთობა წინწაწეული და ამისთვის აუცილებელი პირობაა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, აუცილებელი პირობაა დემოკრატიული თავისუფალი არჩევნების ჩატარება. თუ ეს არ მოხდა, ადმინისტრაცია ჩვენი ქვეყნის მთლიანად დაკარგავს უნდობას ამერიკული მხარიდან. მაგრამ ამერიკული მხარისგან არ იქნება ზეწოლა? ზეწოლა არის დიპლომატიური და პოლიტიკური. და რა თქმა უნდა, არავინ არ ჩამოვა, არავინ არ ეტყვის სააკაშვილს, რომ ამას თუ არ გააკეთებ, შენ პირდაპირ აქვე დაიჯდებ. ეს არ არის, ესე არ ხდება დიდ პოლიტიკაში. ეს ჩვენი გასაკეთებელია. ჩვენ უნდა მოვთხოვოთ გვეყოს პასუხისმგებლობა ჯერ ეს ერთი იმ ძალებს, ვინც შევედით ამ მოლაპარაკებებში და შევალთ უახლოეს პერიოდში ხელისუფლებასთან უკვე მოლაპარაკებაში, რომ წარმატებულად დასრულდეს ეს მოლაპარაკება. მაგრამ ბატონო ირაკლი, რამდენად ეთანხმებით ჰილარი კლინტონს და რამდენად მიგაჩნიათ, რომ ობიექტურია დღევანდელი მისი შეფასებები საქართველოსი დემოკრატიული პროცესების წარმატებასთან დაკავშირებით? საერთოდ ესეთი დიპლომატიური შეხვედრების დროს, რა თქმა უნდა, უფრო მეტი ყურადღება არის გამახვილებული წარმატებაზე, პოტენციალზე, რომელიც არსებობს ამ ორი ქვეყნის ურთიერთობებს შორის და მე ნამდვილად წარმატებულად შემიძლია ჩავთვალო ამერიკა საქართველოს ურთიერთობები ბოლო წლების განმავლობაში. ყველა დემოკრატიული პროცესები საქართველოს დემოკრატიული პროცესები პრაქტიკულად არ არსებობს დემოკრატიული პროცესი ჩვენს ქვეყანაში და ეხლა ვქმნით მას. გასულ არჩევნებს მე დავარქვი, ეს იყო გადადგმული ნაბიჯი დემოკრატიისგან თვითონ საზოგადოების მიერ და არა ხელისუფლების მხრიდან. და ეს პროცესი ჩვენ ერთად უნდა შევქმნათ. და ამ პროცესში აუცილებელია, რომ სახელმწიფო ხელისუფლების წარმომადგენლების მონაწილეობდნენ. მათგან იზოლირებულად, მათთან საუბრის დიალოგის გარეშე, რა თქმა უნდა, საქართველოს დემოკრატიული პროცესი ვერ შედგება. კარგი, ვიდრე იმაზე გადავალთ, რამდენად გამოიჩენს თქვენი წინადადების მიმართ, ასე ვთქვათ, გულისხმიერებას ხელისუფლება. მინდა დაუბრუნდე ისევ დღევანდელ გამოსვლას ჰილარი კლინტონს, კლინტონისა, კერძოდ კი იმას, როგორ შეაფასა მან ავღანეთის სამშვიდობო მისიაში ქართული ძალების მონაწილეობა. შეაფასა დადებითად, აღნიშნა იმ ხუთი ჯარისკაცის ტრაგიკული სიკვდილიც, რაც ბოლო ერთი თვის მანძილზე მოხდა. და ამის პარალელურად კლინტონი აქებდა ქართულ დემოკრატიას. ამას წინა თქვენმა ყოფილმა თანაგუნდელმა დავით უსუფაშვილმა გააკეთა ასეთი განცხადება მისი პოზიციიდან ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოს მონაწილეობის საფასურად ავღანეთის სამშვიდობო მისიაში ხშირ შემთხვევაში დემოკრატიის დარღვევებზე ჩვენს ქვეყანაში თვალს ხუჭავს. ეთანხმებით უსუფაშვილს ამ შეფასებაში? უსუფაშვილ შეფასებებს მე კომენტარს ახლა ამ წუთას არ გავუკეთებ. მე გეტყვით იმას, რომ ყველანი ჩვენ უნდა ვიყოთ რეალისტები. დიახ. რეალიზმი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვიცოდეთ, რომ არც ერთი ურთიერთობა ალტრუისტულად არ არსებობს. დიახ. მითუმეტეს დიდ პოლიტიკაში. როდესაც ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობამ 4 მილიარდ ნახევარი გამოგვიყო. იმ დროს, როდესაც ჩვენთან საომარი მოქმედების შემდეგ ქვეყანა პრაქტიკულად იყო გარანტირებული. როდესაც მხარდაჭერა გაქვს საერთაშორისო დონეზე შენი ტერიტორიული მთლიანობისთვის. როდესაც მთელი საერთაშორისო თანამეგობრობა არ აღიარებს იმ ტერიტორიებს, რომელიც აღიარა რუსეთის ფედერაციამ. შენს გაქვს პასუხისმგებლობა რო საერთაშორისო თანამეგობრობას და მათ შორის ანტიტერორისტული ოპერაციების დროს შენი წვლილი შეიტანე. თუმცა ბატონო, ეს არის ორმხრივად სასარგებლო ურთიერთობები. თუმცა აქედან გამომდინარე, მე მინდა დავასრულო მაგალითად აზრი, რომ არავის არ ეგონოს, რომ ვინმე ან რომელიმე ქვეყანა ჩვენთან ურთიერთობაში მხოლოდ ქართული ინტერესებით იხემძღვანელებს. ეს არის ამერიკული ინტერესები, ეს არის ევროპული ინტერესები, ჩვენი ოსტატობა და ხელისუფლების გამჭრიახობა ის არის,
რომ ეს ინტერესები ჩვენი ქვეყნის ინტერესებს მოარგოს. Და არაპირიქით, როგორც ეს გააკეთა სააკავშირომ და პრაქტიკულად საომარ კონფრონტაციაში შეიყვანა ქვეყანა რუსეთის ფედერაციასთან. დიახ, მაგრამ ბატონო ირაკლი, რაც შეეხება ისევ ავღანეთს, აქ საუბარი არა ზოგადად მონაწილეობაზე სამშვიდობო მისიაზე, არამედ რაოდენობაზე. 1000-მდე ჯარისკაცით არის საქართველოს წარმოდგენილი, თანაც ყველაზე რისკიან ჰელმანდის პროვინციაში და შედეგიც ახეზია, ერთი თვის მანძილზე 5 დაღუპული ქართველი. თქვენ რამდენად ეთანხმებით ასეთი, ასე ვთქვათ, გაფართოებული ძალებით მონაწილეობას საქართველოსი და არა ზოგადად მონაწილეობას? მე პრინციპზე მქონდა ლაპარაკი, რა თქმა უნდა, ეს არის დიდი ტრაგედია, რაც მოხდა. ჩვენ ყველა მერთხმად აღვნიშნეთ, რომ ეს ჩვენი ჯარისკაცები არა მხოლოდ ავღანეთს იცავენ და ავღანეთში უსაფრთხოებას, ისინი იცავენ თითოეული ჩვენთაგანის უსაფრთხოებას ტერორიზმისგან. და ეს მართლაც დასაფასებელია და მათ ამაქს ქვეყნის წინაშე არასდროს არ დაივიწყებს არავინ. მაგრამ ომი არის ომი. ომში ხალხი იღუპება. ეს არის ტრაგედია. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ჩვენი პასუხისმგებლობა რაც